აჭარის სპორტული ფედერაციები გულისხმობს გამოთქვამთ აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის მისამართით ბოლო პერიოდში ატეხილი აჟიოტაჟისა და ზოგადად აჭარის სპორტულ ცხოვრებაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ამ შინაარსის განცხადება გააკეთა დღეს აჭარის რამდენიმე სპორტული ფედერაციის ხელმძღვანელმა. დღევანდელი შეხვედრის მიზანი გახლდათ სპორტული ფედერაციების ხელმძღვანელების ბოლო პერიოდში აჭარის ზოგადად სპორტულ ცხოვრებაში და აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის რაღაც მისამართით ატეხილი აი ეს ყოვლად უმსგავსო აჟიოტაჟი გვინდოდა ღიად გვეთქვა ის მიღწევები და ის მოტივაცია რაც ბოლო ერთ წელიწადში ხელისუფლების ზოგადად და კონკრეტულად აჭარის ახალგაზრდობისა და სპორტის საქმეთა დეპარტამენტის მიერ განხორციელდა. მოგვიანებით გაირკვა, რომ შეხვედრაზე მყოფი სპორტსმენების ნაწილმა არ იცოდა თუ რა შინაარსის ტექსტს აწერდა ხელს. ფედერაციების გაღიზიანება კი ფარიკაობის ფედერაციისა და ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში აჭარის ახალგაზრდული ნაკრების წევრების განცხადებებმა გამოიწვია, რომლებიც თანხის არქონის გამო საქართველოს პირველობაზე წასვლას ვერ ახერხებდნენ. ესე იგი, თუ რამე ვთქვით, ჩვენ რო ერთი ორი სიტყვა მაი ტალახში ისრება, ჩვენ არ ვიცოდები ტალახში რომ მივდივართ. დღეს დამირეკეს იყო ოლიმპიური კომიტეტის შეხვედრა, მივედით გამოცხადეთ როგორც ძიუდოს ფედერაციის წარმომადგენელი და ჩვენ სულ სხვა რამეზე გველაპარაკეთ, სულ სხვა რამეზე მოაწერეთ ხელი, იყო იქ დახმარებები ხელფასებზე, რაღაცეები, ყველაფერი. ფრენბურთის ფედერაციის წარმომადგენელი, რომელიც შეხვედრას ესწრებოდა, აცხადებს, რომ სპორტმენების საყვედური აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის მისამართით სამართლიანი იყო. მსგავსი მოსაზრებების მქონე პირებმა შეხვედრა დატოვეს. მე ძალიან კარგად მესმის იმას, მწვრთნელების ძალიან კარგად მესმის იმ სპორტსმენების, რომ უკმაყოფილება გამოიწვიენ, რომ ატეხენ ერთი ამბავი, ყველა მასე გააკეთებდა, რა თქმა უნდა. სპორტული ფედერაციების წარმომადგენლების ნაწილი, რომლებიც შეხვედრას არ ესწრებოდნენ, აცხადებენ, რომ მიმართვის შინაარსი აბსურდულია. ამ წერილში წერია სუფთა სისულელეები, მე არ მეთანხმები ამ წერილს, არავინ არ უპირისპირდება სპორტის დეპარტამენტს და პირიქით სპორტის დეპარტამენტის გვერდში დგავართ ჩვენ და სპორტის დეპარტამენტია სახელმწიფო პოლიტიკის გამტარებელი სპორტის სფეროში და კეთილი ინებო შეასრულოს ის ვალდებულება, რაც მას აკისრია. ხელბურთის ფედერაციის ხელმძღვანელი გიორგი კირთაძე აცხადებს, რომ სპორტისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტი ქართული ოცნების პოზიციების გამყარებას ცდილობს. სპორტი კი მისი აზრით პოლიტიკისაგან თავისუფალი უნდა იყოს. სპორტულმა ფედერაციებმა უნდა იფიქრონ თავიანთი, ესე ვთქვათ, მიმართულებების გამითარებაზე. სპორტული ფედერაციებს ქართული ოცნების სხვადასხვა ძალები იყენებენ, ესე ვთქვათ, პოლიტიკური დაპირისპირებისთვის. სპორტული ფედერაციების წარმომადგენლები არსებული პრობლემების მოგვარებას აჭარის განათლების მინისტრს თხოვენ.